ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით 15 ადამიანი დაიღუპა და 48 დაიჭრა პაკისტანში ბალუჩისტანის პროვინციაში მომხდარი აფეთქების შედეგად. ველოსიპედზე დამონტაჟებული ბომბი მუსლიმანთა რელიგიურ სკოლასთან ახლოს ამოქმედდა. აფეთქების დროს მედრესეში სტუდენტთა გამოსაშვები ცერემონია ტარდებოდა ბალუჩისტანი ირანისა და ავღანეთის საზღვართან ახლოს მდებარეობს. რეგიონში სეპარატისტებთან ერთად თალიბებიც არტიულობენ. Სირიის საკითხზე გაეროს უშიშროების საბჭოში კვლავ უთანხმოებაა რუსეთი მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვას და კოფი ანანის გეგმის შესრულებას ითხოვს. სირიაში მყოფ გაეროს დამპირებლებს კი ცეცხლი გაუხსნეს ბაშარ ასადის არმია ქალაქების დაბომბვას აგრძელებს. დახურულ გარს მიღმა სამსაათიანი დისკუსია უშედეგოდ დასრულდა. შეხვედრის შემდეგ გაეროს გენერალურმა მდივანმა კონფლიქტის ესკალაციის შესახებ ისაუბრა. ფართომასშტაბიანი სამოქალაქო ომის საფრთხე გარდაუვალია. ამ ყველაფერს სირიისა და რეგიონისთვის კატასტროფული შედეგი მოყვება. სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით რუსეთის ელჩი პასუხისმგებლობას ასადის ოპოზიციას აკისრებს. ვიტალი ჩურკინი მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვასაც ითხოვს. ირანთან დაკავშირებით ჩვენ პრეტენზიები მოვისმინეთ ასე, რომ დისკუსიის ფორმატში ირანიც უნდა იყოს წარმოდგენილი. რაც შეეხება მეამბოხეებს, სიმართლე ის არის, რომ სირიის შეიარაღებული ოპოზიცია არათუ უარს ამბობს კოფი ანანის გეგმის შესრულებაზე, არამედ არც განიხილავს. ირანთან დაკავშირებით რუსეთის ელჩის წინადადებას გაეროში შეერთებული შტატების ელჩი გამოეხმაურა. ამერიკა ირანს სიტუაციის დაძაბვაში ადანაშაულებს. ირანის სირიის პრობლემის ნაწილია, საკამათო არ არის, რომ ის აქტიურად ეხმარება მთავრობას ძალადობაში. ვერხედავთ, რომ ირანი კონსტრუქციული და მშვიდობიანი პოლიტიკური გადაწყვეტილებისთვის მზად არის. პრესკონფერენციაზე განცხადება ჩინეთის ელჩმა გააკეთა. ოფიციალური პეკინი სირიაში სამხედრო ინტერვენციას კატეგორიულად ეწინააღმდეგება. ჯერა რომ საკითხი პოლიტიკური დისკუსიებით უნდა გადაწყდეს, სირიის კრიზისი მოლაპარაკებით უნდა მოგვარდეს. რეგიონის ყველა მოთამაშემ უშიშროების საბჭოს რეზოლუციას სრულად უნდა შეასრულოს. სანამ გაეროს უშიშროების საბჭოზე სირიის შესახებ ვერ თანხმდებიან, ასადის არმია ქალაქების დაბომბვას აგრძელებს. მეამბოხეები კი რუსული წარმოების სამხედრო ვერტმფრენებს ანტისაჰაერო ტყვიამფრქვევებით ებრძვიან. მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ისრაელი 851 სახლის აშენებას აპირებს. თელავევის გადაწყვეტილება შეერთებული შტატების სამშვიდობო გეგმების საწინააღმდეგო მოქმედება დაფასებს. დასახლების მშენებლობა საპროტესტებს პალესტინური მხარე და საერთაშორისო საზოგადოებას თელავევზე ზეწოლისკენ მოუწოდებს. იორდანეს დასავლეთ სანაპირო ისრაელსა და პალესტინას შორის სადავო ტერიტორიაა. ფილიპინებზე შეერთებული შტატების საელჩოს წინ საპროტესტო აქცია გაიმართა. დემონსტრანტებმა შეერთებული შტატების დროშა დაწვეს და მომიტინგეები ვაშინგტონში ქვეყნის პრეზიდენტის ვიზიტს აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეების განცხადებით, ვიზიტის შემდეგ ამერიკა ფილიპინებზე სამხედრო ბაზებს ისევ განათავსებს. ფილიპინებზე 1992 წელს მიღებული კანონის მიხედვით უცხო ქვეყნის ბაზის განთავსება აკრძალულია. ამერიკელები გვათამაშებენ, ჩვენ მათზე ვართ დამოკიდებულნი. 20 წლის წინ ამერიკელების ბაზები მოვიშორეთ, მაგრამ როგორც ირკვევა, ისინი აქ ისევ ბრუნდებიან. სტუდენტების არცია მონრეალში პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. სტუდენტები სწავლის გადასახადის გაზრდას და არციების საწინააღმდეგოდ მიღებულ კანონს აპროტესტებენ. კვებეკის მთავრობის გადაწყვეტილებით სტუდენტების გადასახადი 75%-ით გაიზარდა. არციის გამართვისთვის კი საჭირო გახდა წინასწარი შეტყობინება, წინააღმდეგ შემთხვევაში დემონსტრანტები დაჯარიმდებიან.